ეს არის პროგრამული უზრუნველყოფის ინჟინერის მე-11 ლექცია. წინა ლექციაზე და პრინციპში წინა ლექციებში, წინა 10 ლექციაში რაღაცები გავიარეთ. მე-10 ლექცია იყო რაღაც შემაჯამებელი ლექცია, სადაც შევეცადოთ რომ კოდი დაგვეწერა, მაგრამ თლად ალბათ არ გამოვიდა და რატო არ გამოვიდა? ო, იმიტომ რომ unit test-ების წერას შევეშვით, ო? და ძალიან მნიშვნელოვანია რეალურად. ანუ სპეციალურად გავაკეთე ისე, რომ ხორო მიუხტარიღავთ, რომ unit test-ები ძალიან მნიშვნელოვანი რამეა. და ზოგადად TDD, test driven development-ი ძალიან კარგი პონტია და ჯობია ჯერ ტესტები წეროთ და მერე დაწეროთ ხოლმე კოდი. დღეს უკვე ახალ თემაზე გადავალთ. ეს ახალი თემა არის monster ბაზები და მათთან დაკავშირებული რაღაცები, ესე იგი monster ბაზების კურსი პრინციპში თითოეულ თქვენგანს ალბათ გავლილი აქვს ყველას, ხო? ანუ ყოველშვეში ან შეეცადა მაინც რომ გაივლო, ხო? წინა სემესტრში იყო, მეორე კურსის პირველ სემესტრში. ეს კურსი და ნუ ესე იგი რაღაცები იცით რა, რაღაცები არა, ბევრი რამე იცით, მაგრამ ამ ლექციაში შევეცდები რომ თავიდან ესე იგი monster ბაზებს რაღაც შესავალი მოგიყვეთ, ანუ რა არის და რა ისვის უყენებთ და ასე შემდეგ. და მერე გადავიდეთ თუ როგორ შეგვიძლია monster ბაზებთან დავკონექტდეთ და data წამოვიღოთ და ნუ ზოგადად JDBC რაც ნიშნავს Java database connectivity kit-ი რა არის ზოგადად რა. ამაზე ვისაუბრებთ. კაი, ესე იგი ზოგადად monster ბაზებით რო დავიწყოთ რა. ესე იგი როცა monster ბაზებზე ვსაუბროთ, ნუ სადია ვსაუბროთ monster ბაზების მართვის სისტემაზე, ანუ რაღაც პროგრამაზე რომელიც ამ monster ანუ ინფორმაციას მართავს, ხო? ანუ ეს შეიძლება იყოს რაღაც MySQL-ი, ესე რა ქვია, Oracle-ი, Postgres-ი, 1000 რაღაც, რაც ნუ პრინციპში მონაცემების მართვაში გვეხმარება. ხო, ანუ მთელი ამ სისტემის მთელი მუღამი არის ის, რომ უნდა იყოს ეფექტური, სანდო, სწრაფი ინფორმაციის, ანუ ბევრი უზერზე დამოკიდებული, ანუ ბევრი უზერის უნდა შეეძლოს monster ბაზასთან დაკონექტება და ნუ data-ს, ანუ ინფორმაციის შენახვა უნდა შეეძლოს რა, სანდო. დიდი ინფორმაციის შენახვა. ანუ თითოეული ეს keyword-ი, რომელიც ჩამოწერილია, თითოეული keyword-ი ძალიან მნიშვნელოვანია monster ბაზებთან, როცა monster ბაზებზე როდესაც საუბრობთ. ხო, ანუ რა არის ეს? მასიური ნიშნავს, რომ ესე იგი ძალიან დიდი ინფორმაციის შენახვა, ტერაბაიტობით ინფორმაციის შენახვა უნდა შეიძლებოდეს. Persistent, ნუ persistent უნდა კონდეს, ცხადია. Save ნიშნავს, რომ უნდა იყოს დაცული მაქსიმალურად, თუ ანუ მისი, ესე იგი ინფორმაცია დაცული იყოს, რა ცვლება და რაღაც მარტივი არ იყოს. ხო, multi user ნიშნავს, რომ შესაძლებელი უნდა იყოს მრავალი user-ის ხრიდან ცვლილებების განხორციელება და აპდეიტების და ინფორმაციის წამოღება, ანუ აქ კონკურენციაზე არ საუბარი, რომ ესე იგი კონკურენცი უნდა იყოს დაცული, ხო? Convenient ნიშნავს, რომ ესე იგი უნდა კონდეს რაღაც მარტივი ხელსაწყოები, რომელთაც ჩვენ ამ monster ბაზებს თან ურთიერთობას გავაკეთებთ. ანუ ეს ბევრი, ანუ განსხვავებული monster ბაზები სხვადასხვა არის, ძირითადად relational monster ბაზებში ეს convenience-ის ნაწილი ალბათ SQL ენა აღწევს, ანუ რაღაც ენა, რომლის საშუალებით, ანუ პრინციპში იცით რაღაც ენა, რა, იცით ხო, ანუ SQL-ი, რომლის საშუალებით შეგვიძლია მარტივად ანუ ინფორმაციის ჩაწერა, წაშლა და ნუ ასე შემდეგ, ხო? ანუ efficiency-ს ძალიან მნიშვნელოვანია ეს თელი ცხადია, ეს ინფორმაციის ჩაწერა და წაშლა და ასე შემდეგ მაქსიმალურად სწრაფად უნდა ხდებოდეს, ამის უკან კარგი ალგორითმები არის უამრავი, რაც ალბათ იცით, ხო? როგორ არის ეს იმპლემენტირებული და reliability-ც დანიშნულია, რომ მე რაღაც რო ჩავწერე, ნუ ის იქ აუცილებლად უნდა ჩაიწეროს და რაღაც ნაწილი არ უნდა ჩაიწეროს და მეორე ნაწილი არ უნდა დამჩეს და ნუ ასე შემდეგ, ხო? ანუ reliable უნდა იყოს მთელი ჩვენი monster ბაზა. ხო, არსებობს რაღაც key concept-ები, რომლებიცაც ესე იგი აქ monster ბაზებს როცა საუბრობთ, ეს ძირეული კონცეფტები გვაქვს. ხო, ანუ შეგვიძლია დავიწყოთ data model-ით, ხო? ანუ ინფორმაციის მოდელი, ანუ რა რაღაც ინფორმაცია, როგორ ანუ ესე იგი ზოგადად ინფორმაცია არის რაღაც არა მოდელირებული, არა რაღაც ჩამოყალიბებული, არა სტრუქტურიზებული, რაღაც ინფორმაციის გროვა მაქვს. და ეს პროცესის გროვა როგორ შეიძლება რომ შევინახო, ესე იგი ეს ინფორმაციის გროვა რომ შევინახო, რაღაც მოდელი უნდა მქონდეს, რაშიც ამ ინფორმაციას ჩავწერ, ხო? და ეს მოდელი შეიძლება იყოს როგორც რაღაც, ესე რა ქვია, რეკორდების სიმრავლე, ხო? ანუ პირველი რაღაც ჩანაწერი, მეორე ჩანაწერი, მე-10 ჩანაწერი. შეიძლება იყოს ეს შენახული რაღაც XML ფაილში, ან შეიძლება იყოს რაღაც JSON ფაილში შენახული. მოკლედ ბევრი ტიპის, ანუ სხვადასხვანაირ მოდელი არსებობს ინფორმაციის, ანუ როგორ შემიძლია ინფორმაციის სტრუქტურიზება გავაკეთოთ. ხო, ესე იგი არის ეს
ძირეული განსხვავება სქემასა და დეიტას შორის, ანუ სქემა არის, ანუ ძალიან მარტივი ანალოგია არის პროგრამირებაში ტიპებსა და ცვლადებს შორის, ანუ ესე იგი რაღაც ცვლადიც აქვს ტიპი და ნუ ესე იგი და აქვს ასევე მნიშვნელობა, ხო? ესე იგი ტიპი რა ტიპის ინფორმაციას ინახავს და მნიშვნელობა ნუ რეალურად რა მნიშვნელობა წერია შენ. ხო, ზუსტად ანალოგიურად ინფორმაციის თვის ხო არსებობს ესე იგი სქემა, რომელიც აღწერს როგორი უნდა იყოს ეს ინფორმაცია და არის მეორე რაღაც კონკრეტული data, რომელიც ესე იგი იმ სქემის საშუალებით, რომელსაც ესე იგი იმ სქემის საშუალებით ვინახავთ, რომელიც კონკრეტული ინფორმაცია. ხო და ესე იგი ამ ეს განსხვავება, ნუ გასაგებია რომ არსებობს და ამისთვის ესე იგი არსებობს ეს ორი ენა, ხო ესე data definition language, ანუ DDL, რომელიც განსაზღვრავს სქემას და არის DML, ანუ ან იგივე query language, data manipulation language, ან იგივე query language, რომელიც განსაზღვრავს თუ როგორ შეიძლება ესე იგი ინფორმაციის, ასე რა ქვია, ცვლილება და ნუ querying-ი და updating და ნუ ასე შემდეგ. ხო, ანუ ეს ორი მოდელია, ანუ ესე ორი ეს არის განსხვავებული სტრუქტურა. ესე იგი, ახლა პრინციპში ეს ადამიანებშიც, ანუ key person-ებში, რომლებიც ამ მონასტრ ბაზას მუშაობენ, ამათშიც აისახება ეს მომენტი, ანუ ეს პირველი, ესე იგი, ახ რა key person-ებია, ხო? ანუ ერთი არის მონასტრ ბაზის იმპლემენტატორი, ანუ ტიპი, ვინც ამ მონასტრ ბაზას ქმნის, ხო? ანუ არ იყოს ეს მონასტრ, ანუ ვინც რაღაც ორაკლი დაწერა, ვინც MySQL-ს აშენებს, ხო? ამ ბოლო დროს სხვადასხვა მონასტრ ბაზებში ძალიან ბევრი ახალი მონასტრ ბაზა არის დაემატა, ანუ ძირითადად NoSQL database-ები, რაზეც გვექნება, პრინციპში ახლავე შეგვიძლია ვთქვათ, ესე იგი ჩვენ ამ კურსის პირველ ნაწილში რასაც გავივლით, იქნება relational database-ები, ანუ დაფუძნებული database-ები, რომლებიც დაფუძნებულია თავიდან ბოლომდე რელაციებზე, ხო, და რელაციურ ალგებრაზე, ну რაც იცით, ანუ რაც ისწავლეთ, და ესე იგი თუ მე ბოლო ესე რა ბოლო ლექციას შეიძლება თუ დაგვჭა დრო, ბოლო ლექციებში შეიძლება NoSQL database-ებზე ვისაუბროთ. NoSQL database-ები ეს ნიშნავს ესე იგი ეს რო გან მარტო ესე იგი როგორ? ხო არა, ესე იგი ზოგადად რა, რა ტიპის, ანუ რაღაც ერთ დრო ავიღებ, სხვებს გულდაცდებათ, ხო? ანუ რაღაც ბევრი ტიპის არის NoSQL database-ებს, ყველა სხვადასხვა მისა აქვს, რა ქვია, ფუნქცია აქვს გამოყენების და ნუ რაღაც ერთის ანუ ყველა პრინციპში ყველა ცოდნა საჭიროა, მაგრამ ნუ ხო, ესე იგი იდეა რა არის, განსხვავება რა არის, ესე იგი ის მონასტრ ბაზები არ არის რელაციური, ანუ ეს ცხრილებით და რელაციებით არ ხდება, იქ მანიპულირება data-ს, ანუ სულ სხვანაირად ხდება და მათ ქვია, ანუ NoSQL, ესე იგი ეს არნიშნავს რომ SQL არა SQL, not only SQL SQL database-ები, ნუ ასე SQL SQL ასე ერთი და იგივე ესე რა ქვია ტერმინი. Mainz. როიც. ხო, მოკლედ, ესე იგი NoSQL database-ებზე, ну, მოგვიანებით სწორად, ახლა მარტო მხოლოდ SQL data, ესე იგი SQL რელაციურ უფრო სწორედ database-ებზე გვექნება საუბარი და ესე იგი მოკლედ, პირველი როლი არის ამ database-ის შექმნა, რა. ხო, ანუ რაღაც monster ბაზის შექმნა, რომელიც, ну, ასე ძალიან მნიშვნელოვანი როლია. მე არის database engineer-ის როლი, ხო? ტიპი, ეს არის ტიპი, რომელიცაც შეუძლია სქემების გაკეთება. ხო, ანუ იდეაში ანუ ესე იგი ეს ძართული ტასკია, ძართული ამოცანა, ანუ ამოცანა რა არა, გაქვს არა სტრუქტურიზებული მონაცემები, ანუ რაღაც მონაცემები ყრია სადღაც და შენ ამ ეს მონაცემები უნდა დაასტრუქტურიზო, ჩაწერო, ანუ შექმნეს რელაციები, ხო? და ნუ ამ თითოეულ ესე იგი ცხრილში ნუ შესაბამისი data შეიტანო და მე ესე იგი თან ისე შეიტანო, რომ ეს ცხრილები ნუ მარტივი შესაძლებელი იყოს, მარტივი მაგ შეიძლება ნაკლები ინფორმაციის მატარებელი იყოს, არ იყოს, იყოს კონსისტენტური, არ იყოს, ასე რა ქვია, გამეორებული ინფორმაცია, ну ასე შემდეგ, ხო? ანუ რაც რა ტერმინი უნდა თქვა ახლა მე? ო, რაც ნორმალიზაციით მიიღება, ხო? ანუ ესე იგი ის მე ვგულისხმობ, რომ ესე იგი თქვენ ნორმალიზაცია იცით, ეს 6 ნორმალური ფორმა რა არის? 6. 6, ხო, 6, აბა რამდენი? 3 ა მოიცა 3-4 ისწავლეთ მეტია რა? აი voice code-ი კოდამდე იყავით? დანიშნე სამს შოთა გასწავლეთო? არ მართლა სერიოზულად, ანუ იმ კურსის voice code-ა მაინც ხო ისწავლეთ? ანუ
არა, არა, რას ნიშნავს კაცო? აი, შეიძლება ერთი ლექცია დავამატო მაგაზე, რომ 6-ვე ნორმალური ფორმა. როგორ? არა, ჰენდაუტი ხო, აი, დაფიქსები რა, მოკლედ. მაგრამ თელ მოღამი რა არის რა? ანუ ეს ძალიან მნიშვნელოვანი ნაწილია მონეტთა ბაზების, ანუ ძალიან მნიშვნელოვანი ნაწილია ეს ნორმალიზაციის პროცესი და ან დენორმალიზაციის პროცესზე კონდაც აუბარი? ხო, კაი, შეიძლება ამაზე ცალკე ლექცია გავაკეთოთ მაშინ. ნახოთ დაფიქსდები. ხო, მოკლედ, ესე იგი მუღამი რა არის რა? ესე იგი მე რომ ნორმალიზაციის თელ მუღამი არა, ნუ ინფორმაცია სტრუქტურიზებას უკეთებ ისე რომ მე მაქსიმალურად გამოსადეგი გავხადო და თურმ ესე იგი ამისთვის არსებობს ეს 6 ნორმალური ფორმა, რომელიც ნუ კაი ის მე-4, მე-5, მე-6-ზე შეიძლება. არ პრინციპში მე-4 ძალიან მნიშვნელოვანია. მე-5 მოკლედ, კაი, დავიკიდოთ. მაგრამ ამის გარდა, ანუ როდესაც მე ამ ნორმალურ ფორმას, ანუ ნორმალურ ფორმით ვიღებ დეიტას, ხო, ამის გარდა შეიძლება ეს დეიტა იყოს ისე სტრუქტურიზებული, რომ მე ბევრი, ესე იგი, რა ვიცი, დიდი დროის დახარჯვა მომიწევს რაღაც კონკრეტულ ინფორმაციას ამოღებისთვის რა. ანუ ისეთი აპლიკაცია მაქვს მე, ხო, ანუ ესე იგი, რაღაც დეიტა მაქვს, მე მაქვს რაღაც აპლიკაცია, რომელიც ამ დეიტას იყენებს, მაგრამ ესე იგი, რაღაც ქვერის ძალიან დიდი დრო მიაქვს, ხო? არსებობს, ხო, ასეთ რაღაც. ამ შემთხვევაში აკეთებენ დენორმალიზაციასაც მე რელაციურში კი დენორმალიზაციას, რომ ან მაგალითად დუბლირებას აკეთებენ დეიტასი, რომ რაღაცას სწრაფად მოხდეს, ან სიტყვაზე ქვერების იმას რა кейშინგს აკეთებენ. მოგეთ ბევრი ის არის, რა ქვია, ეს დენორმალიზაციის ბევრი რაღაც ანალოგი რაღაც შეიძლება გავაკეთოთ. ნიბოღონ იმის მიხედვით თუ მე რას ვიყენებთ იმ ნორმალური ცხრილებიდან. ანუ ამაზე, ესე იგი, მე გულისხმობ, რომ ეს იცით, მაგრამ ყოველ შემთხვევაში იდეაში უნდა გწოდნოდათ. მაგრამ რადგან არ იცით, ამიტომ ესე იგი, ხო, ესე იგი ძირითადად ამას აყურადღებას მივაქცევ ფინალურ პროექტზე, ანუ თქვენი ასაგები იქნება წადია ცხრილებით, ყველაფერი 0-დან და ესე იგი A-ის მიღების სურველებს, ანუ ეს ნორმალური ფორმების და ასე რაღაცებს ამ შევამოწმებ რა დეტალურად და ნუ ესე იგი A-ისაც გინდათ, ეს სწორად უნდა კონდეთ გაკეთებული. ხო. კაი. მერე ხო, ესე იგი გავაგრძელოთ, ესე იგი როლები არის დეველოპერის როლი, ხო, რომელიც რეალურად უკვე არსებულ რაღაც მომონაცემებს რაღაც კონკრეტულ აპლიკაციას მიუერთებს, ხო? და ნუ ესე იგი იმ ინფორმაციას ჩაწერს, წაიკითხავს და ნუ რაღაც манипуляციას გააკეთებს. ესე იგი ჩვენ პრინციპში ამას ვისწავლით უფრო აქტიურად, გავაკეთებთ ამ ლექციაზეც და ნუ მერე შემდეგ მესამე დავალებაშიც, ხო? მეორე დავალების დედლაინი როდის არის? არა, არ გადავწიოთ. ხო, უკვე მესამე დავალება, პრინციპში შეიძლება მესამე დავალებაც დაიწყოთ. თუ ვინმეს მეორე და დაწერილი გაქვთ. აფერ არ უნდა გადავწიოთ, კაცო, რა დედლაინი გადავწიოთ. დავალებებს ქართ და აღარასდროს აღარ იყო. დავალებებს გასაგებენ ასე აღარ იყო. მოცა ინგლისური რატო არ გასაგებიანა? კაი, იკითხეთ მაშინ, რა ქვია. კლასრუმზე იკითხეთ და ნუ გაგაქცევენ პასუხს. კაი, და ნუ არის ესე იგი კიდე მეოთხე როლი, რომელიც არის database administrator-ის როლი, რომელიც რეალურად ამ განაგებს, რომ ეს database-ი სწორად მუშაობდეს და ნუ რაღაც დატვირთვა თუ არა, მოკლედ, განაგებს, რომ ეს database-ი კონ იყოს გამართული ყოველ წუთს და ყოველ წამს. Ну, data load-ის რაღაცებსაც ნუ ეს администраტორი აკეთებს ხათი. კაი, მოდი გადავიდეთ ახლა, ესე იგი სქემის აგება და მონაცემების ბაზის შექმნა და ასე შემდეგ, ეს ჩავთვალოთ, რომ ვიცით და გავაკეთეთ და გვაქვს data და ახლა როგორ ეს data როგორ წავიკითხოთ, Java როგორ დაუკავშიროთ, ესე იგი ამ მონაცემთა ბაზას ამაზე გადავიდეთ. ხო, ესე იგი უნდა მქონდეს რაღაც კონექტორი, ანუ რაღაც დამაკავშირებელი, რომელიც ეს ჩემ მონაცემთა, აგერ არის მონაცემთა ბაზა, აგერ არის ჩემი აპლიკაცია და ესე იგი ამ ორ რაღაცას, ორ ინსტანსს ერთმანეთთან დააკავშირებს. ესე იგი, რაღაც ამ თვისებები უნდა ქონდეს, ხო, აი ამ კონექტორს, რომელიც აკავშირებს, ესე იგი უნდა იყოს ეფექტური, რო ესე იგი ეს კავშირი ეფექტური უნდა ქონდეს.
data integrity უნდა კონდეს რო აი რაღაც ინფორმაცია ანუ ასევე მე ჩემი Java-ს საშუალებით ინფორმაცია რო ჩავწერე იქ გარანტია მქონდეს რო ინფორმაცია ჩაიწერა ხო და ანუ არ რაღაც ჰაერში ხო არ გაჩერდა და რაღაც არ ხო ანუ არ უმაშვებოდე მაგას უნდა იყოს კონკურენცი საშუალება უნდა მქონდეს ანუ უნდა შემეძლოს სხვადასხვა ტრედებიდან ან სხვადასხვა იუზერების საშუალებით ანუ ერთეიგივე მონოსტობაზე რაღაცები ჩავწერო უნდა მქონდეს ხო ესე იგი არ უნდა იყოს დამოკიდებული ესე იგი ახლა ეს ძალიან მნიშვნელოვანი მომენტია რა ბიზნეს ლოგიკა არანაირად არ უნდა იყოს დამოკიდებული თუ აი ეს კონექშენი ჩემ დეიტაბეისთან კონექშენი როგორი მაქვს ხო ანუ ბიზნეს ლოგიკა რა არის გახსოვთ წინა ლექციაზე ქონდა საუბარი ამაზე პროფესორი დიმის წინა ლექციაზე კიდე ხო ანუ ეს არის ლოგიკა სადაც არის აღწერილი თქვენი ბიზნეს პროცესები რა ანუ რეალურად რაღაც აპლიკაციის შინაარს სადაც ანუ სადაც წერია ეს if-ები, while-ები და ანუ ასეთი რაღაცები რა ანუ თუ ესე რა ქვია 100 დოლარზე ნაკლები მაქვს და მოვითხოვე 100 დოლარს ჩამოჭრა მაშინ გამოუტრას users რო 100 დოლარი არ გაქვს ანუ რაღაც სადღაც ზღავსი ლოგიკა წერია რა გასაგებია ხო ანუ რეალურად შინაარსობრივი მხარე თქვენი აპლიკაციის ხო, ესე იგი, და ეს შინაარსობრივი მხარე არანაირად არ უნდა იყოს დამოკიდებული იმაზე, თუ მე როგორ ვინახავ და რა რის საშუალებით ვინახავ ინფორმაციას, ანუ რომელსაც ცალკე ეწოდება persistence logic-ი, ანუ და ესე იგი, ეს ორი ლოგიკა ერთმანეთისგან აბსოლუტურად დამოუკიდებელი უნდა იყოს. ანუ თელი მოღამე არის, რომ მე რო რაღაც ბიზნეს ლოგიკა მიწერია და ესე იგი, ორი რაღაცა, ხო, ორი ლეიერია შეგვიძლია ასე ვთქვათ, არის ბიზნეს ლეიერი, სადაც ეს ანუ ეს if-ები, while-ები და ასეთ რაღაცები წერია, არის ასევე persistent ლეიერი, სადაც წერია როგორ შევინახოთ ინფორმაცია მონოსტაბაზაში და ინფორმაცია როგორ წამოვიდოთ ამ მონოსტაბაზიდან. ანუ ეს ორი რაღაც ერთმანეთისგან აბსოლუტურად დამოუკიდებელია და ერთმანეთთან არანაირი კავშირი არ უნდა ჰქონდეს. ხო? ანუ მე უნდა შემეძლოს, რომ სიტყვაზე მონოსტაბაზის შეცვლით ხო, ანუ მე დავშათ რაღაც MySQL-დან თუ გადავედი Postgres-ზე, აქ ლოგიკა არ უნდა მეცვლებოდეს. ხო? ანუ ეს ნაწილი. ხო, ესე იგი, პრინციპში შეგვიძლია ვისაუბროთ ხო, ესე იგი, ამ გაყოფაზე, ბიზნეს ლოგიკისა და persistence logic-ის გაყოფაზე, ანუ თქვენი აპლიკაცია უნდა ყოფდეს ამ ორ layers ერთმანეთისგან, რა? თქვენ როდესაც აპლიკაცია გაქვთ დაწერილი, ცალკე უნდა იყოს ლეიერი, რომელიც არის პასუხისმგებელი ამ ბიზნეს ნაწილზე. ცალკე უნდა იყოს ლეიერი, ანუ მოდული, შეგვიძლია ჩავთვალოთ ეს ლეიერმა რო არ დაგაბნიოთ. ცალკე უნდა იყოს მოდული, რომელიც პასუხისმგებელია ინფორმაციის შენახვა წაკითხვაზე, persistent layer. ხო, ანუ ესე იგი ამ persistent layer-ის, ახლა ესე იგი ამ persistent layer-ზე გვექნება საუბარი. ანუ ის ბიზნეს layer, business logic-ის layer, რომელიც გასაგებია, ხო, ანუ ის მე შეიძლება რაღაც ცალკე ну ра ра როგორ დავწერთ ну ეს პრინციპში ვიცით რომ რაღაც შეიძლება MVC რაღაცები გამოვიყენოთ იმის დასაწერად. აღ persistent logic-ი persistent მოდული ანუ ის მოდული რომელიც შენახვაზე და ინფორმაციის შენახვაზე არის პასუხისმგებელი ამ მოდულზე ვისაუბრთ. ხო ანუ ეს მოდული შეგვიძლია ბევრნაირად დავწეროთ, აი ეს მოდული რომელიც შენახვაზე პასუხისმგებელი ჩვენ რასაც გავაკეთებთ იქნება GDBC-სა და SQL-ის გამოყენებით. GDBC არის Java Database Connectivity Kit-ი, რომელიც Java-ს ავტომატურად მოყვება. და ნუ SQL-ი გასაგებია რაც არის. და ესე იგი ამ GDBC-ს საშუალებით მე შემიძლია ამ SQL-ს რომელსაც დაბაზას დაუკავშირდე და რაღაცები გავაკეთო. ამის გარდა ბევრი სხვა საშუალება არის რა. Persistent layer-ის დაწერის. ხო, ესე იგი ყველაზე ანუ ესენი ძველი, ესენი entity bins და java data object-ები ძველი იდეებია და არ გვინდა third party persistent framework-ებია ყველაზე ხშირად გამოყენებადი დღესდღეობით ხელსაწყოები, რომლებიც რაშვებიან რა. მაგალითად, ესე რა ქვია, რომელიმე framework-ი რო ავიღოთ, რა ქვია, Hibernate-ი ავიღოთ მაგალითად რა. ხო, არის ესეთი, არსებობს ესეთი framework-ი, რომელიც რას აკეთებს? რა თქვენ ობიექტებს ავტომატურად გადაგიქცევთ მაში რა ქვია, ცხრილებში. ანუ რაღაც თვით დაწერილი უკვე დაწერილი კოდია, სადაც თქვენ ესე იგი SQL-ის და მსგავსი რაღაცების წერა საერთოდ არ გიწევთ, query-ების და რაღაცების, არსებობს ეს framework-ი, რომელიც ამის პასუხისმგებლობას თვითონ აკეთებს, ესე იგი რომ თქვენი data ობიექტები როგორღაც შეინახოს
თქვენ არის როგორ ინახავთ არც გაინტერესებთ პრინციპში და მე ნუ ის უკვე შენახული როგორ დაგიბრუნოთ და რაღაც ობიექტებად გიქცევთ. ო ანუ ეს ავტომატურად გიკეთებს ამას. შეგვიძლია ესე იგი ამ ფრეიმვორკების გამოყენებით დავწეროთ ეს ისა რა ქვია persistent model persistent layer-ი და არის კიდე ერთი საშუალება, ეგრეთ წოდებული stored პროცედურების საშუალებით. ხო, stored პროცედურების საშუალებით დავწეროთ ეს ლოგიკა, ანუ შენახვის ლოგიკა, რომელიც ანუ რეალურად ინფორმაცია, ანუ ესე იგი კოდი ფაქტიურად მონაცემთა ბაზების ხარეს გადადის. ესე იგი, აღარ ძალიან ცუდი მომენტი, რომელიც პრინციპში მინდა რომ იცოდეთ, არის რომ ძალიან ხშირად ძალიან ბევრი აპლიკაცია მინახავს მე რომ stored პროცედურების საშუალებით ში stored პროცედურებში, ანუ stored პროცედურა ხოიცით რა არის? ხო, ანუ ისწავლეთ ხო მონაცემთა ბაზებში. ანუ ძალიან ბევრი აპლიკაცია მინახავს რომ stored პროცედურებში წერია ბიზნეს ლოგიკის ნაწილი. ძალიან ბევრია ასეთი აპლიკაცია. დღესდღეობით საქართველოში, ბანკებში, მობილური ოპერატორებში, ესა რა ქვია, მოგი ყველგან რა, ინტერნეტ პროვაიდერებში ძალიან ბევრგან მინახავს ასეთ რაღაც, რაც არის ძალიან ძალიან ცუდი იდეა. კოდი, რომელიც გაქვთ, ანუ ხადია საშუალებას ის რა ქვია, დეიტაბეიზი არ გაძლევს, რომ ეს კოდი იყოს ტესტირებადი და რაღაც unit test-ები წერო და მე ცალკე კლასები გააკეთო და მოგი დერ რაღაც ცუდი კოდი გამოდის, რომელიც მე აშენებ რაღაც. რაღაც მოგეთ საზღვრება რაღაცა გამოდის რა საბოლოო ჯამში და ძალიან ბევრი კომპანია დგას დღესაც მის წინაშე, მოცანის წინაშე, რომ ის კოდი რაც უკვე ლეგასი კოდია, გადაიტანოს და ნორმალურად დაწეროს. ამიტომ ესე იგი, როცა სამსახურს დაიწყებთ და რაღაც გავს რაღაცას, როცა გეტყვიან, როცა დაგავალებენ, შეგიძლიათ უთხრათ, რომ არ არის ეს კარგი იდეა, ხო? ასე იგი. ასე იგი, stored პროცედურებში უნდა იყოს არ უნდა იყოს ბიზნეს ლოგიკა, ანუ ბიზნეს ლოგიკას ბაზასთან არანაირი კავშირი აბსოლუტურად არ აქვს. ანუ stored პროცედურებში უნდა იყოს მხოლოდ შენახვის ლოგიკა, ხო? ანუ brat persistence. კაი. ხო, ესე იგი, ზოგადად არსებობს ორი ტიპის მოდელირება, ესე იგი, როდესაც ჩვენ ახლა გვინდა მონაცემთა ბაზის შექმნა, ხო, მონაცემთა ბაზას ვქნით და ახლა როგორ შეგვიძლია მონაცემთა ბაზა შევქნათ? არსებობს ორი მიდგომა, ან უბრალოდ მონაცემთა ბაზა შევქნათ. ესე იგი, გვინდა რაღაც აპლიკაცია დავწეროთ, სადაც ეს მონაცემთა ბაზაც აქვს რა, ამ აპლიკაციას თან და ნუ ესე იგი რაღაც ინფორმაციასაც ინახავს ასე. ხო, არსებობს ორი მიდგომა, როგორ შეიძლება ასეთი აპლიკაციის გაკეთება, ხო? ანუ ერთი არის ეგრეთ წოდებული object driven modeling-ი, მეორე database driven modeling-ი. ანუ ეს რა არის და რითი განსხვავდება ერთმანეთისგან? ესე იგი, object driven modeling-ი არის, რომ როდესაც შენ იწებ მონაცემთა, ესე იგი, შენ იწებ ობიექტების შექმნით მოდელირებას, ანუ ესე იგი, ჯერ ობიექტებს ვქნი, ეს ობიექტები როგორ უნდა უკავშირდებოდნენ ერთმანეთს და ამის მერე ფიქრობ ეს ობიექტები ახლა როგორ შევინახო მონაცემთა ბაზაში. ასე იგი, ხო? და მე ამ ობიექტებს ინახო მონაცემთა ბაზაში, ამისთვის შეგიძლია ლეიერი დაწერო, რომელიც თარგმნის ამ ობიექტებს ცხრილებში, შენ თვითონ შეგიძლია ავტომატიზაცია გააკეთო, ხო, ანუ იმ ფრეიმვორკების საშუალებით, რაც თქვით, და ანუ ამ შემთხვევაში SQL-ის გამოყენება საერთოდ არ დაგჭირდება, იმ ფრეიმვორკი გადაგითარგმნოს, ხო, ან ხო, ესე იგი, ან შენ თვითონ მოგიწევს იმის თარგმნის დაწერა, ხო, ეს მაქვს რაღაც ობიექტი და ეს ობიექტი ცხრილად როგორღაც გადავთარგმნო, მე ანუ შენახვა თუმიდან, ნუ ეს რაღაც rows დამატება ცხრილში, ანუ ეს გავაკეთო ეს rows დამატება ცხრილში იმ ობიექტიდან გამომდინარე, ხო? ანუ ამის პლუსები არის, რომ პორტაბელურობას გიზრდის, ხო? მე ეს თარგმნის ლეიერს შეცვლით, ნუ შემიძლია შევცვალო და ნუ სხვადასხვა ესა რა ქვია, მონაცემთა ბაზაზე ავაგო ეს ჩემი ესა რა ქვია, data object driven, ესე იგი, ჩემი აპლიკაცია, ხო? ან თუ მას ვიყენებ რაღაც third party frameworks, ხო, რომელიც თვითონ თარგმნის, იქ კიდე უფრო მარტივია ბაზების ცვლილება, იმიტომ რომ ნუ თვითონ აკეთებენ ამას, ხო? არის მეორე მიდგომა, რომელიც არის database driven modeling-ი, რომელიც საშუალებთან ჯერ აგებთ ცხრილებს, ანუ ინფორმაციას რა, რის ინფორმაციის შენახვა გინდათ, ანუ რელაციებს აკეთებთ და ამის მერე ამ რელაციებს ამ ესე იგი ჯერ ამას აკეთებთ ამ რელაციებს და მე აკეთებთ ობიექტებს იქიდან რა ობიექტები შეიძლება დააჭირდეთ, ხო? ანუ ეს არის database driven modeling-ი, ხო? ამ შემთხვევაში ესე იგი ეს როდის გამოიყენება, ესე იგი პირველ იმ შემთხვევაში, როდესაც database უკვე გაქვთ და საკმაოდ ხშირი შემთხვევაა ხოლმე, როცა მონაცემთა ბაზა უკვე არსებობს. ასევე ამ მოდელინგის პლუსი არის ის, რომ
როგორც წესი მონაცემთა ბაზა გაცილებით უფრო, ესე იგი, იშვიათად იცვლება თვითონ მონაცემთა ბაზას როცა ასე აკეთებ რა, ვიდრე ობიექტები. ხო, ანუ იმ შემთხვევაში, როცა ჯერ ობიექტი უნდა შევქნა და მერე ეს ობიექტი გადავაქციო მონაცემთა ბაზას, საკმაოდ ხშირია ხოლმე მიგრაციის, ეგრეთ წოდებული მიგრაციის პრობლემა. რომელიც რას ნიშნავს? მაქვს ერთი მონაცემთა ბაზა, ანუ რაღაც სქემა მაქვს მონაცემთა ბაზა, რომელიც ესე იგი რომელიც ამ ობიექტებმა, ჩემმა დაწერილმა ობიექტებმა შექმნეს და მე ახლა რა გადავწყვეტო, რომ ახალი ობიექტები შევქნა, ეს ობიექტები რაღაც როგორღაც შევცვალო და რა შედეგი რა არის, რომ ეს სქემა რაც საკმონოცთა ბაზაში მაქვს, ეს სქემა იცვლება. ხო, ანუ რომ მქონდა რაღაც 10 ცხრილი, გამიხდა 15 ცხრილი და ის ინფორმაცია რომ რაღაც 2 ცხრილში ეწერა, ახლა უკვე 3 ცხრილში უნდა ჩაეწეროს, უნდა გადანაწილდეს და მოკლედ საკმაოდ თუ ეს მონაცემთა ბაზა უკვე გაიზარდა საკმაოდ დიდია, ანუ ეს მიგრაციის პრობლემა, ანუ მიგრაციამ შეიძლება საკმაოდ დიდი დროს დაიკავოს და მე შეიძლება რაღაცები არასწორად მოხდეს მიგრირდეს. ხო? მიგრირდეს. ხო, მოკლედ გადა მიგრირდეს და ისე რა ქვია, მოკლედ პრობლემატურია ხოლმე როგორც წესი რა. Ну, თუმცა ესე იგი ნორმალური ფრეიმვორკები ამ მიგრაციებს ნორმალურად აკეთებენ. მაგრამ ну, მაინც ესე იგი რაღაც დეტალები ყველგან არის ხოლმე. მაშინ, როდესაც database driven modeling-ით როდესაც აკეთებთ, ანუ ჯერ მონაცემთა ბაზას, ხო? ანუ მონაცემთა ბაზა ცალკე ძალიან იშვიათად იცვლება და ანუ ამ შემთხვევაში ესე იგი მე ობიექტები როგორც მინდა შეიძლება ისე შევცვალო და მონაცემთა ბაზა არ მეცვლება და ეს მიგრაციის პრობლემაც ამ დროს არ მაქვს. ესე იგი პერფორმანსი ამ შემთხვევაში უკეთესი მაქვს, იმიტომ რომ მე შემიძლია ეს მონაცემთა ბაზა მე როგორიც მინდა ისეთი ავაგო და ის ნორმალიზაციები გავითვალისწინო და გავითვალისწინო რომ ეს რაღაც თითოეული query რომელსაც დავწერ მაქსიმალურად სწრაფად კეთდებოდეს, მაშინ როდესაც იმ ავტომატიზაციის შემთხვევაში ну ის ავტომატურად აკეთებს იმას რაღაც ფრეიმვორკი და მე არანაირი, ну, ძალიან ცოტა საშუალება მაქვს იმ ფრეიმვორკში რაღაც ცვლილებების გაკეთების, რომ ეს პერფორმანსი გავზარდო, ხო? ამიტომ ესე იგი, აი ეს პერფორმანსი ამ შემთხვევაში უკეთესი მაქვს, უკეთესია. და ну, ესე იგი, ის პლუსი, რაც ამას აქვს, ეს პორტაბელობის პლუსი, პრინციპში არც თუ ისე მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ძალიან იშვიათია შემთხვევები, როდესაც რაღაც 1.0 ბაზიდან მეორე 1.0 ბაზაზე გინდათ გადაპორტირდეთ რატომღაც. ან რეალურ ცხოვრებაში არც ისე ხშირად გვხვდება. ხო, ესე იგი, ჩვენ ამას გავაკეთებთ, database driven modeling-ს გავაკეთებთ, ფრეიმვორკების გამოყენების უფლება არც გექნებათ პრინციპში. ხო, და ანუ თქვენ შეგიძლიათ ხადე გაარჩიოთ და ყოველთვის გამოგადგებათ, ხო, მაგრამ ესე იგი, ნუ ამარტივებს ის რეალურად საქმეს და ბევრად ამარტივებს ფრეიმვორკების საქმეს, ნუ საქმეს ხადე არ უნდა გავიმარტივოთ, ხო, არ უნდა გავირთოთ. ხო, მოგეთ, ну, ცხადია, ესე იგი, უნდა ვისწავლოთ database driven modeling-ი და ესე იგი ჯერ მონაცემთა ბაზას ააგებთ და მე მონაცემთა ბაზაზე დააშენებთ თქვენს ობიექტებს, როგორც, ну, ამაზე კიდევ ვისაუბრებთ, ცხადია, როგორ და რანაირად. კარგი. კითხვები არის აქამდე რა, რაზე ვისაუბრეთ? MySQL-ს, ხო, ესე იგი, ამ კურსის ფარგლებში MySQL-ი დააყენეთ, ვიცით სახარავი, Oracle-ი გევასებათ და Postgres. MySQL-ი არის აუცილებლობა, იმიტომ რომ ჩვენ მერე ცხადია თქვენ გაკეთებულ დავალებებს უნდა, ну, დავალებაზე არ იქნება პრობლემა, და რანაირი სხვა განსხვავებას არ მოგცემს, მაგრამ ფინალურ პროექტზე, სადაც მე შეიძლება რაღაც store პროცედურები და რაღაცები გამოიყენოთ, ну, სხვადასხვა მონაცემთა ბაზა, ну, ცხადია განსხვავებას მოგცემს, ამიტომ ჩვენს უნდა გავუშვათ ის პროექტი ჩვენ ლეპტოპებზე და ამიტომ ესე იგი შევთანხმდეთ, რომ MySQL-ს გამოვიყენებთ ყველა საბოლოო პროექტისთვის. ხო, ну, არა რეალურად ახ დიდ განსხვავებას თქვენთვის ეს არ მოგცემთ ახლა, არაფერი ისეთი სიღრმისეული არ იქნება, სავარაუდოდ. კაი, ხო, ესე იგი, MySQL-ს დღეს ალბათ სემინარზე დააყენებთ და გაიხსენებთ და იქ რაღაცებს გაკეთებინებენ სემინარისტები და ну რაღაცებს მე მოგიყვებიან კიდე დამატებითაც თუ საჭირო იქნება. კაი, გადავიდეთ ახლა JDBC-ზე და ანუ ესე იგი როგორ შეიძლება მონაცემთა ბაზას დავუკონექტეთ Java-ს საშუალებით. ხო, ანუ ეს JDBC არის Java-ში არსებული სტანდარტული ბიბლიოთეკა, რომელიც ამ კონექშენის საშუალებას ფაქტიურად გვაძლევს. ხო. კაი, ესე იგი package-ი არის, ну Java-SQL package-ი, სადაც ну რაოდენიმე კლასი არის, ესე იგი ამ JDBC-ის კლასი არის
აღწერილი, რომლებიც, ну, ესე იგი, ძირეულ დახმარებას გვიწევენ ამ კონექშენისთვის. ესე იგი, ყველაზე მნიშვნელოვანი კლასი არის ეს driver manager-ი, რომელიც რეალურად კონექშენს ამყარებს მონაცემთა ბაზასთან და ამ კონექშენის საშუალებით, ну, მერე ჩვენ შევიდე რაღაცები გავკეთეთ. ამან ვისაუბრეთ ეს როგორ ამყარებს კონექშენს, მაგრამ ამის შემდეგ, როდესაც ეს კონექშენი დამყარებულია მონაცემთა ბაზასთან, ამის შემდეგ connection type connection არის ასეთი ობიექტი, connection ტიპის ობიექტი, რომელიც საშუალებითაც ჩვენ უკვე კომუნიკაცია შეგვიძლია მონაცემთა ბაზასთან და ესე იგი არის სხვა დამატებით კლასები, რომელიც ესე იგი ამ ყველაფერთან ერთად მუშაობენ, statement კლასი, ესე იგი ამ statement კლასით მე შემიძლია რაღაც კონკრეტული query-ები გავგზავნო, ესე იგი statement ობიექტი გადავწე connections, რომელიც გააგზავნოს ამ კონკრეტულ რაღაც query-ს მონაცემთა ბაზასთან, მე ის მონაცემთა ბაზა დამიბრუნებს ინფორმაციას, რომელიც იქნება result set ტიპის და მოკლედ ამაზე ამ კლასებზე ვისაუბრებთ ცოტა ხანში, მაგრამ დავიწყოთ ჯერ driver manager-ით და ზოგადად connection-ით დავიწყოთ რა. ესე იგი ახლა წარმოვიდინეთ რა ამოცანაა რა, მაქვს მონაცემთა ბაზა ვიღაცის მიერ დაწერილი, რა ხო, სხვადასხვა ვენდორები არსებობენ მონაცემთა ბაზის, ანუ სხვადასხვა ტიპები, რომლებიც წერენ ამ მონაცემთა სხვადასხვა მონაცემთა ბაზებს. და არის Java, რომ და ხამ Java, ესე იგი ეს რაღაც connection უნდა გააკეთოს. ესე იგი Java-ზე არის სტანდარტული GDBC ეს ასე რა ქვია, ბიბლიოთეკა, რომელიც ამ მონაცემთა ბაზასთან ურთიერთობაზე არის პასუხისმგებელი. მაგრამ ეს GDBC, ну, ხადია, ჩვენ უყურებთ მხოლოდ ესე რა ქვია, რაღაც ინტერფეისს, ხო? ამ GDBC-ის ინტერფეისს, ანუ ეს თითოეული კლასი, რაც თქვით, ხო, ანუ ეს ну driver manager-ს ალბათ არ ეხება, მაგრამ ეს connection-ის statement-ი result-ზე და ასე, თითოეული არის ინტერფეისი რეალურად, არა რეალური კონკრეტული კლასი. ანუ ეს ინტერფეისებია, როგორც შეგვიძლია ჩვენ მონაცემთა ბაზას ვეურთიერთოთ. და ამათი კონკრეტული რეალიზაციები, ხო, ანუ რეალურად რასაკეთებს ის კლასი, როდესაც მე ვეუბნები, რომ აი ეს რაღაც query გამიკეთე, ხო, ანუ ეს უკვე დამოკიდებულია კონკრეტულ მონაცემთა ბაზაზე. გასაგებია, ხო? იმიტომ რომ სხვადასხვა მონაცემთა ბაზას ერთ ზოგი მონაცემთა ბაზა, ესე იგი კომუნიკაცია, ესე იგი პროტოკოლი, რომელსაც Java მონაცემთა ბაზას ესაუბრება, სხვადასხვა მონაცემთა ბაზისთვის განსხვავებული იქნება ცხადია. ხო და ესე იგი ეს connection მოკლედ ლად მარტივი თემა არ არის, ანუ როგორ შეგვიძლია ეს connection გავაკეთოთ და ამისთვის არის ეგრეთ წოდებული driver-ი, მონაცემთა ბაზის driver-ი, რომელიც ანუ სპეციალური კოდი, ბიბლიოთეკა შეგვიძლია თქვათ, რომელიც აი ამ connections პასუხისმგებლობას კონექშენის პასუხისმგებლობას იღებს თავის თავზე, ესე იგი ადრე, ესე იგი შეგვიძლია ადრე იყო ის, რომ ODBC იყო ასეთი driver-ი, open database connectivity, ხო, ანუ ODBC driver, რომელიც C-ზე იყო დაწერილი და ესე რა, ყველა drivers, ყველა ეს რაღაცა ბაზას ეს ODBC ჰქონდა, მერე Java-ზე დაწერეს ეს bridge-ი, GDBC to ODBC bridge-ი, რომელიც, ну, ესე იგი GDBC, ესე იგი Java-ს დაწერილ კოდს თარგმნიდა, ასე რა ქვია, C-ზე დაწერილ კოდში და ну, ესე იგი ამ თარგმანს აკეთებდა ფაქტიურად რა. და ну, ესე იგი ამ ორი driver-ის საშუალებით, ანუ სურათით რო ვნახოთ, ესე იგი ამ ორი driver-ის საშუალებით უკავშირდება მონაცემთა ბაზას. ესე იგი იყო მონაცემთა ბაზა, ჰქონდა მონაცემთა ბაზას ODBC-ს C-ზე დაწერილი ბიბლიოთეკა. მერე არსებობდა driver, რომელიც ესე იგი ამ C-ზე დაწერილ ბიბლიოთეკას, ამ C-ს მეთოდებს ფუნქციებს იძახებდა, აი ეს ბიბლიოთეკას ეს ფუნქციებს იძახებდა, რომელიც თავისუფლად მონაცემთა ბაზის ფუნქციებს იძახებდა და ну საბოლოო ეს ну ცხადია ეს GDBC driver manager-ის შესაძლებლად ჩვენი Java აპლიკაცია იღებდა ინფორმაციას ამ მონაცემთა ბაზაზე და ну ამდენი ლეიერის გავლის შემდეგ, ხო, ну ეს ადრე იყო, მე ну ცხადია, როდესაც Java უკვე პოპულარული გახდა, ვენდორებმა თვითონ დაიწყეს ეს Java JDBC-ის driver-ების წერა. ხო, ანუ ეს ახლა პრინციპში ეს უკვე ძველია და Java 8-დან უკვე ამას საპორტიც აღარ აქვს ODBC-ს ზოგადად. და ну, ესე იგი, შეგიძლია პირდაპირ, ესე იგი დაუკავშირდეთ მაგალითად Oracle-ის მიერ დაწერილ driver-ს, ან MySQL-ის მიერ დაწერილ driver-ს და ну, ეს თვითონ ეს driver-ი თვითონ გადათარგმნის ამ მონაცემთა ბაზაზე, მონაცემთა ბაზისთვის, ну, იმ query-ებს, რაც თქვენ გინდოდათ და ну, თვითონ დაგიბრუნებთ. ხო? ანუ ეს ჩათვალეთ, ეს არის jar file-ი. რაღაც jar file-ია, რომელიც მონაცემთა ბაზას მოყვება ხოლმე და რომელიც, ესე რა ქვია, რომელიც თქვენ პროექტში ცხადია უნდა დაიმპორტოთ თუ როგორც არის. ხო, უნდა დაიმპორტოთ და ну, მერე დაუკავშირდებით იმ jar file-ის საშუალებით გახვალთ რაღაც კონკრეტულ მონაცემთა ბაზას. ხო, ახლა როგორ ხდება რეგისტრაცია? ანუ მე რომ მონაცემთა ბაზას
თან გავიდე ამ თავიდან პირველ ჯერზე მჭirdება მოცდა ესე იგი driver's რეგისტრაცია რა რო ესე იგი აი რა driver's ვიყენებ ხო ანუ ეს driver რაღაც კლასი ხო რომელიც ну ამ შემთხვევაში ну რაღაც სან რაღაცა driver ხო ესე იგი driver's რეგისტრაციის ორი მეთოდია ეს პირველი მეთოდი არის class წერტილი for name მეთოდი მეორე წერტილი მეორე არის system წერტილი set property მეთოდი ეს ორი მეთოდით შემიძლია driver's რეგისტრაცია გავაკეთო ახლა ძალიან მნიშვნელოვანი რაღაცა რომელიც ეს პრინციპში ახლა რასაც წვევი ეს უკვე Java 8-ის მერე პრინციპი საჭირო აღარ არის ანუ ეს რეგისტრაცია ავტომატურად ხდება თუ ესე იგი GDPC 4.0 იყენებთ ანუ ჩვენ 4.0-ს გამოვიყენებთ და თუ ხო ესე იგი ა დრაივერები დააპდეითებული გაქვთ ანუ ბოლო ვერსიის დრაივერები გაქვთ გამოწერილი ხო ნუ და ცხადე ბოლო ვერსიის დრაივერებს გამოწერილი ანუ ეს საჭირო არის მაგრამ მაინც ძალიან მნიშვნელოვანი მომენტია და მინდა რომ ესე იგი ასე იყო ადრე და მაინც მინდა რომ იცოდეთ რა საკეთებს ანუ რა ხდება ამ დროს ანუ როგორ ხდება რეგისტრაცია ხო ესე იგი class for name-ი რა საკეთებს რა class for name მეთოდი ნუ პრინციპში ერთად იგივე რაღაც აკეთებს ორი ეს აკეთებს ასე რას აქ გადაეცემა კლასის სახელი ანუ კლასის სახელი რაღაც ხო ანუ რეალური კლასი არის სადღაც რაღაც package-ში ხო სან წერტილი GDPC-ს რაღაც package-ში და ნუ ამ კლასს ქვია რაღაც C driver ნუ არა უშუალოდ რა ქვია ამ კლასს და ასე იგი ეს მეთოდი ანუ ეს class for name მეთოდი რას აკეთებს რეალურად ეს class for name მეთოდი არაფერს არ აკეთებს ხო ანუ არაფერს არ შვება ნუ რეალურად ამ ტიპის ასე ამ სახელის მქონე კლასის ტიპის კლას ობიექტს მიბრუნებს ასე იგი ხო ანუ კლას ამ კლასის ეს კლასი ხომ აქვს სადღაც დაწერილი და არსებობს რაღაც კლას ტიპის ობიექტი კლას სახელის ტიპის ობიექტი კლას ტიპის ობიექტი რომელიც აი ამ კლას აღწერს. ხო? ხო, reflection-ზე რო საუბრობთ, ხო? ესე იგი, სადღაც არსებობს ამ ტიპის ობიექტი, ბოდიში, კლას ტიპის ობიექტი, რომელიც ამ კლას, ამ კონკრეტულ სახელის კლას აღწერს და აი იმ ობიექტს მიბრუნებს. ანუ რეალურად ამბობენ, რომ ალუადებს კლას ჩვენ სისტემაში, ანუ ფაქტიურად RAM-ში ქნის ესე იმ ობიექტს კლას ტიპის ობიექტს ხნის, ესე იგი თუ მე რაღაც კლას არ შევეხე, ის კლას ტიპის ობიექტი მან არ იქმნება. და როგორც კი ამ კლას რაღაც შევეხები, ანუ შევეხები ცხადებში, ანუ აი შევეხი ახლა ამ შემთხვევაში, ამ კლას ტიპის ობიექტი შეიქმნა, ხო, იმ რაღაც კლას ტიპის ობიექტი შეიქმნა, რაც რას აკეთებს რა თავის მხრივ. თავის მხრივ აკეთებს შემდეგ რაღაცას, რაც ძალიან მნიშვნელოვანია რა, ყველა სტატიკურ ესა რა ქვია, ყველა სტატიკურ ბლოკს უკეთებს ინიციალიზაციას. გასაგებია? ანუ კლასის ლოადი როდესაც ხდება, თუ ამ კლასში რაიმე სტატიკური კოდი წერია, სტატიკური ბლოკი წერია, ამ სტატიკური ბლოკის ინიციალიზაცია ხდება ავტომატურად. და თუ რეალურად, მოდი კოდს გაჩვენებთ რა, ეს რო წესით უნდა მქონდეს ეს კოდი და ხო, აი, ოფს, პარდონ. ხო, ესე იგი ეს class for მოჩანს ხო ესე იგი ეს class for name აკეთებს ასეთ რაღაცას. მოიცა აი აგერ. როგორ? ხო, ანუ ეს class for name აკეთებს ასეთ რაღაცას. რა ესე იგი ამset class ეძებს, ამ სახელის ხოლმე class ეძებს, ახლა ამ class-ში შეგვიძლია დრო შევიდე, ამ class-ში შეგვიძლია დრო შევიდე. მოდი სხვა class შევალ და ახაც იქნება რამე სტატიკური კონტი. აი, ხო, ესე იგი აი ეს ან რაღაც სხვა class შევიდე ხარ. მოკლედ ეს არის სტატიკური, ესა რა ქვია? კოდი ხო სტატიკური ბლოკი და ესე იგი ანუ კონსტრუქტორი არა კონსტრუქტორი აგერ არის ცალკე private constructor რომელიც ნუ არა რა რეალურად ინიციალიზაცია ხდება ამ სტატიკური კოდის საშუალებით ანუ როგორც კი ამ კლას შევეხეთ ანუ აი იმ class for name-ით ანუ სტატიკური კოდი გაეშვება ავტომატურად ნუ მე რა მოხდება ამის რაღაც ინიციალიზება ბლა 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 და რეალურად მოხდება კონექშენი ანუ ჩემ მონაცემთა ბაზასთან ხო როგორ? ესე იგი ხო, ხო, ნებისმიერ კლასში დაწერა, პირველ რიგში გამოიძახება კი. ის სტატიკური კოდი გამოიძახა, სტატიკური ბლოკი გამოიძახა. ხო, ანუ ესე ამის ჩვენება მინდოდა მეტი პრინციპში აქ არაფერი, ან მთელი ამ ის რა ქვია, class for name-ის მუღამი არის ამ სტატიკური კოდის გაშვება, რომელიც რეგისტრაციას უკეთებს აი ამ drivers, ანუ ამ კლასს ფაქტიურად
А მაშובה რეგისტრაციას უკეთებს და მერე, როდესაც აი ეს რეგისტრირებული არის, ანუ ინიციალიზირებული მაქვს, ამის მერე შემიძლია უკვე კონექშენი გავაკეთო და კონექშენი შემიძლია გავაკეთო. ესე იგი, უკვე დრაივერი ფაქტურად გააქტიურებული მაქვს და ესე იგი, აი რაღაც დრაივერი რა, რაღაც კონკრეტული დრაივერი ეს. იმის მიხედვით თუ რა დრაივერს ვიყენებ, ანუ რა მონაცემთა ბაზა მაქვს იმის უკან, იმის მიხედვით სხვადასხვა დრაივერს გავააქტიურებ. ნუ ახლა აქ რაღაც ისულ რა GDBC ODBC bridge-ის დრაივერი წერია, მაგრამ ნუ მე ამ შემთხვევაში პირდაპირ აქ კოდში თუ ყურადღება მიაქცეთ, პირდაპირ MySQL-ის დრაივერი იყო გააქტიურებული რა. ანუ გააქტიურებს ბჭყალებში. ხო, ესე იგი ამის მერე, როდესაც ეს რეგისტრაცია მოხდა, drivers რეგისტრაცია მოხდა, ესე იგი სწორი ტერმინია drivers რეგისტრაცია მოხდა, ამის შემდეგ შემიძლია უკვე კონკრეტული connection დავამყარო ჩემ მონაცემთა ბაზასთან და ესე get connection driver manager-ის get connection მეთოდით შემიძლია ეს connection დავაყარო, connection დავყარდება შემდეგნაირად, ესე იგი მე გადავცემ აქ პროტოკოლს, რომ ესე იგი GDBC-ს საშუალებით MySQL-ის მონაცემთა ბაზას უკავშირდები, რომელიც არის აი რაღაც მისამართი რა, ანუ ეს შეიძლება remote მისამართი იყოს სადღაც სერვერზე, რაღაც IP მისამართი ხო 198 რაღაც რა. ან შეიძლება იყოს ლოკალური local host-ი, ხო, ანუ თქვენს კომპიუტერზე თუ არის გაშვებული, ნუ თქვენ შემთხვევაში მესამე დავალების შემთხვევაში თქვენს კომპიუტერზე იქნება გაშვებული მონაცემთა ბაზა და ნუ ესე ამ შემთხვევაში აქ local host-ს დაწერთ, რა, ანუ თქვენი ან 127.001 IP მისამართს, რაც ნიშნავს თქვენი კონკრეტული კომპიუტერი, ხო? და ნუ ესე გადაცემთ თქვენ ესე იგი account სახელს და password-ს, რომ ესე connection-ი მოხდეს, ხო? ანუ account-ი მანამდე უნდა გქონდეს ხადია, მონაცემთა ბაზაში. და ესე იგი ამის შემდეგ თქვენ უკვე connection ტიპის ობიექტი გაქვთ და ამ connection ტიპის ობიექტს შეგიძლიათ უკვე ინფორმაცია გადასცეთ რა, ანუ ამ კონექშენ ტიპის ობიექტს საშუალებით შეგიძლიათ ინფორმაცია გადასცეთ, ქვერები დაწეროთ, ნუ ასე შემდეგ. ხო, ესე იგი ახლა როგორ აკეთებთ ამას? მე კითხვა არის ახამდე? რამე? არა. კაი, ესე იგი ახლა ამას როგორ აკეთებთ რა? Create statement-ი აქვს ამ connection ობიექტს და ეს create statement-ი ფაქტურად statement, რომელიც statements გიბრუნებთ, ეს statement ობიექტი გაძლევს საშუალებას ქვერების წერის. statement ობიექტი გაძლევს საშუალებას. ახლა როგორ უნდა დავწეროთ ეს query პრინციპში? პირდაპირ შეგვიძლია ნახოთ, ესე იგი მაქვს რაღაც query, დაუშვათ რაღაც. ეს ჩვეულებრივი query-ა, აბსოლუტურად ჩვეულებრივი ეს SQL-ის query-ა, ხო, რომელიც ანუ select რაღაც, რაღაცა from books. ხო, ანუ ჩვეულებრივი სტანდარტული შეიძლება აქ იყოს რაღაც update, შეიძლება იყოს create, ან ჩვეულებრივი ნებისმიერი query შეგვიძლია რომ ნებისმიერ query შეგვიძლია რომ ამ statement-ს გადავცეთ. და statement ობიექტს აქვს ასეთი მეთოდი execute query მეთოდი, რომელიც საშუალებითაც მე რომელსაც მე ამ query-ს გადავცემ და ეს ობიექტი, ეს statement ობიექტი ამ query-ს რეალურად GDBC-ს მე გადათარგმნის შესაბამის რაღაცებში, იქ გაიქშვება შესაბამისი query monster ბაზაში, ეს monster ბაზა ამ query-ს შეასრულებს და მიიღებს რაღაც რელაციას, რომელსაც მე დამებრუნებს და დამებრუნდება საბოლოო ჯამში, ანუ ეს ობიექტი result set ტიპის ობიექტი, ანუ ეს result set-იც ის არის რა ქვია ინტერფეისია, ხო, ანუ result set ტიპის ობიექტი დამებრუნდება, რომელიც ანუ ამ ობიექტის საშუალებით მე უკვე შემიძლია გავიგო რა იმ ცხრილი რაც დამებრუნდა, ის იმ ცხრილის შინაარსი შემიძლია გავიგო. ახლა როგორ ხო ბაზარო შეცვალოს ვიღაცამ რა კითხვა მე? ბაზა შეცვალა და აღარ არსებობს title, ისა რა ქვია. აღარ არსებობს title, რა ქვია, sweat. მე რეგენ ხო გადასაკეთებელი გვაქვს ამ ყველაზე. წინაზე რომ მოდი თუ არ უნდა იყოს რა ჩამოკიდებულიო. როგორ? ან მოსვლა მე ეს მაგ ეგეთი ფაქტორი სადაც title-ი წერია. კი. ხო, როდესაც თუ ვინმე ბაზა შეცვალა, გააერთიანა რაღაცეები, მე სადაც კოდი მიწერია რომ აი select რაღაცა ეს ყველაფერი შესაძლებელი მექნება. ხო, ანუ ეს ნაწილი, ეს select-ის ნაწილი, ამ select-ს სადაც წერია. ანუ ეს არის ესა რა ქვია, persistent layer-ი, ან persistent logic-ა. ანუ ეს select-ები და ასე შემდეგ რაღაცები რაც წერია, persistent logic-ა. Persistent logic-ა ცხადია შესაძლებელი მექნება. ანუ მე, ანუ და აქეთ რაც business logic-ა, ის business logic-ი არ უნდა მქონდეს შესაძლებელი. თელ მოგა მეგა.
ანუ ძალიან სწორი კითხვა რა, ანუ მე თუ მინდა, ანუ მე თუ მინდა რაღაც კონდეს მეთოდი დამებრუნე ციგნები რაღაც მეთოდი, დამებრუნე getbooks მეთოდი, ამ getbooks მეთოდის უკან შეიძლება აი ეს query ეწეროს, მაგრამ მე აქ ბიზნეს ლოგიკაში ანუ მარტო ამ getbooks უნდა ვიყენებდე და არა იმას რა ქვია და სხვა რაღაცებს, რომ ანუ ეს persis ანუ ეს ბიზნეს ლოგიკა არ შემეცვალოს თუ მე ის რაღაცები გავაერთიან. ასე გები ხო? იქ რატომღაც გავაერთიანე title და ну რა თქვა არა რაღაცები გავერთი. ასე გები ხო? ანუ ეს ნაწილი კიდე ანუ ეს select-ი ცხადია ეს persistent ლოგიკაში წერია. ანუ ახლა ჩვენ რასაც განვიხილავთ, ანუ ეს ყველა კოდი persistent logic-ის კოდია, ანუ ამ persistent layer-ში რაც გვაქვს და მთელი მუღამი არის ახლა რაც პრინციპში ახლა ამ ლექციაში ჯერ ამ ლექციაში არ იქნება, მაგრამ შემდეგ სემინარზე ნახავთ, როგორ უნდა დაიწეროს ეს persistent layer ისე, რომ ბიზნეს ლოგიკას არაფერი არ დაუშავდეს. ესე იგი, ხო? ხო, ესე იგი, ამ სემინარზე, რა ქვია, SQL-ს და რაღაცებს გაიხსენებთ და შემდეგ სემინარზე იქნება ეს persistent logic-ა როგორ დავწეროთ. რეალურად. კაი, ხო, ესე იგი, მაქვს მე, ესე იგი, ეს result set object-ი, როდესაც მაქვს ამ result set object-ს, ნუ, აქვს რაღაც მეთოდები, რომელიც საშუალებითაც შემიძლია ეს თითოეული რა ცხრილი, რაც დამიბრუნა, ეს გავიგო, არის next-ი, რომელიც ამბობს არის თუ არა შემდეგი row ამ ცხრილში, ხო, ანუ რაც დამიბრუნდა და მე შემიძლია თითოეული row-დან, ესე იგი, თითოეული row-დან, ანუ ეს RS-ი რეალურად RS ობიექტთან იმ rows წარმოადგენს უკვე, ანუ შემდეგ rows, ანუ next-ის შემდეგ და ესე იგი ეს getString-ი ფაქტიურად მე მიბრუნებს, ანუ ამ ცხრილში ამ ერთ ცალ row როგორ არის ქართულად? სტრიქონში, ანუ ერთ ცალ სტრიქონში თითოეულ სვეტის თითოეულ ელემენტს, ანუ თუ ერთიანს გადავცემ, დამიბრუნებს პირველ ელემენტ, პირველ ცხრილ, ესე იგი ამ სტრიქონის პირველ ელემენტს, მეორეს თუ განსო, მეორე ელემენტს, მესამეს, მესამეს და მოასე შემდეგ. ანუ აქ ერთი მომენტია ეს გასათვალისწინებელი, რომ ერთიანიდან იწყება, ანუ 0-იანიდან არ იწყება ამ სტრიქონებში იმის გადათვლა, ხო? რა ატორ არ ვიცი, ნუ ასე არ დაწერილი. ხო, მეტი პრინციპში არაფერი ისეთი განსაკუთრებული აქ არ ხდება. კაი, კითხვა არის ამასთან დაკავშირებით? ანუ ესე თელ მოღამი რა არის? წერთ რაღაც query-ს. SQL query-ს წერთ string-ად. ვქმნით მე ამ execute query method-ს, ხო? სადაც ამ query-ს გადავცემ და რომელიც მე ამ result set-ს მიბრუნებს, result set-ი მე, ნუ result set-ის საშუალებით შემიძლია ეს თითოეული row დავამუშაო და ნუ რაღაცა. აღარ ცხადია, ესე იგი get string-ი არა აუცილებელი, რომ ეს ყველა string-ი იყოს, ანუ იქ თუ string-ი არის თითოეული ელემენტი, მაშინ string, ანუ get string-ი უნდა გამოიყენოთ და თუ რაღაც რომელღაც ელემენტი მაგალითად იქ decimal-ად გაქვთ შენახული, მაშინ ნუ შესაბამისი get მეთოდი უნდა გამოიძახოთ. ხო, ანუ ტიპიზირება აქაც ტიპიზირება არის. კაი. ხო, ესე იგი იმ შემთხვევაში თუ ესე იგი ეს იყო იმ შემთხვევაში თუ query-ს გაკეთება მინდა, ანუ მაშინ ვიძახებ ამ execute query method-ს. ესე იგი თუ ისეთი რა ცულების გაკეთება მინდა მონაცემთა ბაზაში, ხო, მონაცემთა ბაზაში თუ ცულების გაკეთება მინდა, მაშინ ვიძახებ ხოლმე update method-ს, execute update method-ს, რომელიც, ну, ახლა ამ შემთხვევაში რაღაც update-ი თუ მაქვს, ან create-ი თუ მაქვს, რა? Update-ს ან create-ის, ну, ან პრინციპში delete-ისაც შემთხვევაში, ხო, ვიძახებთ, მას რა ქვია, execute update method-ს, იმიტომ რომ მონაცემთა ბაზები იცვლება. გასაგებია? ეს ორი განსხვავება არის. კითხვა არის? ესე კიდე ერთხელ გავიმეორებ მაინც, რომ ესე რა ქვია, გასაგები იყოს. ესე ორი მეთოდი მაქვს, რა, execute query, execute update. Execute update-ს ვიძახე იმ შემთხვევაში, თუ ჩემი query ცვლის database, ესე არის ან ესა insert-ი, ესა select-ი არა, delete-ი, update-ი, ну, ასე შემდეგ. Და ხო. და ვიძახებ execute query-ს იმ შემთხვევაში, თუ ну, არ უბრალოდ ინფორმაცია მომაქვს და ну, არც არ ცვლი. ეს ორი განსხვავებული რაღაც არის. კაი, კითხვები არის? კითხვები არ გვაქვს. კაი, მაშინ მოდით, ესე იგი, ხო.
ხო, არ ვიცი რატო არის ცალცალკე. სავარაუდოდ კონკურენციის გამო. ანუ ეს გასაგებია რომ აქ კონკურენცი რა ქვია, თუ ბევრი თუ რაღაცა იცვლება, მაშინ უნდა დავლოკო და მერე უნდა გავაკეთო ცვლება. თუ არაფერი არ იცვლება, მაშინ შემიძლია არც დავლოკო? არა, არასწორს ამბობ. ანუ არ ვიცი რატო არის. არ ვიცი რატო არის, ესე რა ქვია. არა. იგივე სირთულეს. კაი. მოდი ახლა, ესე იგი, რადგან დრო დაგვჭა, პრინციპში ამ თემაზე სულ ეს მინდოდა მომეყოლა, პრინციპში აქ არაფერი ისეთი განსაკუთრებული არ არის. რადგან დრო დაგვჭა, ერთ მასაც მოგიყვებით. რა ქვია? მოიცა, ეს ამოვიღო. ერთ პატერნზეც მოგიყვებით, რომელიც ხშირად გამოიყენება ხოლმე მოასთა ბაზა, ანუ persistent logic-თან ერთად ხშირად გამოიყენება ხოლმე. ესე იგი, ამ პატერნს ქვია singleton პატერნი. კაი, მოდი ჯერ ეს მოდი კოდში, კოდით გავაკეთოთ ეს singleton პატერნიც და ანუ ვაი, ეს რადო გაითიშა? ეს რადო გაითიშა, არ ვიცი. ამას გავმოვრთავ. 11. აი, ეს ეს. ხო, ესე იგი, მოდი გავაკეთოთ ასეთი რაღაც. ანუ ნუ ეს იგივე მაგალითად პრინციპში აქ არაფერი ისეთი განსაკუთრებული, ანუ სრულად ანუ მოცა ბაზის თან კონექშენის მაგალითი არის სრულად. ესე იგი, ჯერ ვაკეთებთ რეგისტრაციას. ხო, ესე იგი, ეს რეგისტრაცია არ არის საჭირო თუ თვით, ხო, ანუ GDBC 4-დან და ახალი ბოლო ვერსიის დრაივერები თუ ავტომატურად ხდება ეს რეგისტრაცია ჩვენგან დამოუკიდებლად და ესე რა ქვია, მე ვაკეთებ კონექშენს, ხო, ამ კონექშენს მაქვს ოფს ერთი წუთი თამას ჩამოვწევ ქვევით. ხო, ესე იგი, ეს კონექშენი მაქვს ლოკალ ჰოსტზე, ხო, ესე იგი ლოკალ ჰოსტი, ესე რა ქვია, root არის აკაუნტის სახელი, პასვორდი ნუც არის, რა აქ შეიძლება ვაკეთებ მე connection object-დან ვაკეთებთ statements, statements ვაკეთებთ execute queries, ანუ ეს არის use რაღაც database, რომელ database-ს, ხო, ანუ assignment 3-ის database-ი, გამოვიყენოთ, ვიძახებ, მე ვაკეთებ select from, ანუ ეს მესამე დავალებას როცა ნახავთ, ანუ ეს მესამე დავალების ცხრილია მოცემული და ანუ იქ ანუ ეს სახელებია, მოკლედ select ყველა აი შე ყველაფერ metropolis-ის ცხრილიდან და მე ნუ რაც დამებრუნდა ამ მას უბრალოდ ბეჭდავ რა, ანუ ესე იგი ორი ცალი ეს აქვს, რა ქვია, კოლომ, ორი ცალ კოლომზე მეტროპოლისის სახელი, ანუ ესე კოლომის სახელი, ასე შემიძლია აქ გავაკეთო პირველი კოლომი, მეორე კოლომი, მეშვიდე კოლომი მომეცი, ან შემიძლია აქ სახელი გადავწე კოლომის და იმ კოლომის მნიშვნელობას დავიბრუნო. ხო, ანუ ეს როგორ? ერთიდან ინომრებო, ხო, კოლომი ერთიდან ინომრებო. ზუსტად. Row არ კოლომი ინომრებო ერთი. Row-ს საერთოდ არ ინომრებო, ანუ ხარ არის გადავა. try the catch-ი ყოველთვის დაგჭირდებათ კი. ანუ ეს try ეს catch-ი ახლა არის ამისი for name-ის და ეს catch-ი არის ამ execute, ну, ყველაფრის პრინციპში რა. კაი. მოდი გავაკეთოთ, ესე იგი, იმის მაგალითი, singleton კლასის მაგალითი, რომელიც ხშირად გამოიყენება ხოლმე მონაცემთა ბაზასთან და ანუ პრინციპში ბევრ რაღაცას გამოიყენება, რა, ну, ესე იგი. ახლა ძალიან მნიშვნელოვანი რაღაც, ესე იგი, singleton კლასი, ესე იგი, არსებობს ხოლმე ხანდახან კლასები, რომლის ერთი ცალი ობიექტის გაკეთება მინდა მხოლოდ და მეტის არა. გასაგებია, ხო? ესე იგი, არსებობს კლასი, რომლის ერთი ცალი ობიექტის გაკეთება მინდა მხოლოდ და ესე იგი, მე როგორღაც და ესე ორი ცალი ობიექტი, ამ კლასის ორი ცალი ობიექტი არასოდეს არ უნდა მქონდეს. ახლა როგორ გავაკეთო ესეთ კლასი, რომელიც მხოლოდ ერთი ობიექტი მექნება? ხო, ესე იგი, სტატიკურ კლასს არ შეიძლება ორი ობიექტი რო ქონდეს? ხო, ანუ სტატიკური კლასი რას ნიშნავს? ხო, ესე იგი, სტატიკური რაღაცა უნდა ქონდეს, ფაქტია, ხო? ანუ ესე იგი, სტატიკური მოღამი რა არის? სტატიკური არის ყველა სტატიკური რაღაც კლას აქვს, ანუ ესე იგი, ობიექტზე მიბმული არა, კლასზე მიბმული. ამიტომ ერთადერთი არის, ხო? ანუ ერთადერთი არის ამ გაგებით.
ესე იგი მთელი მუღამი არის, ესე იგი სინგლტონის მუღამი არის, ესე იგი რომ ერთი ცალი ობიექტი გავაკეთოთ. ახლა შეგვიძლია გავაკეთოთ ჩემდენგნაირად რა. გქონდეს ერთი ცალი ობიექტი. ამ კლასში შიგნით გქონდეს, ხო, ანუ ერთი ცალი ობიექტი, რომელსაც მე თვითონ შევქმნი. და თუ ვინმე, ესე იგი, ახლა ერთი მომენტი, არავის არ გქონდეს, ესე იგი, პირველი მომენტი ყველაზე მნიშვნელოვანი რაც არის, არავის არ უნდა გქონდეს ობიექტის შექმნის საშუალება. ანუ new singleton რო დაწეროს, მაშინ ესე იგი, ობიექტს რაღაც ობიექტს შექმნის და new singletonს დაწერის საშუალება თუ აქვს, მაშინ 15 ობიექტის შექმნის საშუალება რამდენსაც უნდა იმდენ ობიექტს შექმნის და ეს იზოთირეული ობიექტი ერთმანეთგან განსხვავებული იქნება ცხადი. ესე იგი, new-ს დაწერის საშუალება რო არ გქონდეს, ამისთვის რა უნდა გავაკეთოთ? კონსტრუქტორი უნდა გქონდეს, ოღონდ კონსტრუქტორი უნდა იყოს private. ხო, ანუ ჩვენ ვწერთ public singleton, ესა ჩვეულებრივი კონსტრუქტორი, მაგრამ თუ დავწერთ private singletons. Tons. ხო, ეს არის private კონსტრუქტორი, უკვე კონსტრუქტორი არის private და ამის შემდეგ მე აი დავწეროთ ეს main მეთოდი. ამის შემდეგ მე ესე იგი new singletons ასეთ რაღაც, ხო, არა, ამ კლასში შეგნით დავწერ. ხო, მეტად რომ ეს კლასი შეგნით არის. კლასის გარედან ვერ დავწერ მოკლედ რა. მოკლედ სამე, კაი, მოდი. ძალგე გავაკეთებ კლას. კლას დავარქვათ main. ხო, ესე იგი, აქ new singletons ვერ გავაკეთებ, იმიტომ რომ ნუ მეტყვის რომ ნუ ესე არ არის ესეთი მეთოდი არ არსებობს. გასაგებია, ხო? კარგი. ხო, ახლა ესე იგი new singletons არ გავაკეთებ, მაგრამ როგორღაც ამ კლასიდან მე ობიექტის დაბრუნება უნდა შემეძლოს. მოდი, როგორ უნდა შემეძლოს? ხო, აი უნდა გქონდეს რაღაც მეთოდი, რომ get მეთოდი, get instance მეთოდი არის ხოლმე როგორც წესი, რომელიც უნდა იყოს public მეთოდი, რომელიც უნდა აბრუნებდეს singleton ტიპის ობიექტს get in ან get single, ან მოკლედ სახელს არ აქვს მნიშვნელობა, ანუ get instance. სახელს, ხო, ნუ get instance მეთოდი, რომელიც რა შვება? return. ხო, რომელიც დამიბრუნებს იმას, რა ქვია, singleton ტიპის ობიექტს. ახლა მე რო აქ დავწერო return new singleton. ეგ რა მოხდება? რამდენჯერაც მინდა, იმდენჯერ შექმნა. ანუ ესე იგი, ეს არ ვარგა. როგორ, ესე იგი, როგორღაც მე უნდა აქ გავაკონტროლო ის ლოგიკა, რომ თუ უკვე შექმნილი მაქვს ეს ობიექტი, მეორეჯერ კი არ შევქნა, უკვე რაც არის შექმნილი, ის დავაბრუნო. შემიძლია შევინახო, ეს მივალთ მაგალ. შემიძლია შევინახო private singleton ton ტიპის ობიექტი, რომელსაც დავარქვევ singletons სიტყვაზე. და ნუ აქ შევამოწმებ, ახლა თუ ეს პატვიცემული singletonი, რომელიც თავიდან გამივანიჭოთ, ესე აქ გავაკეთოთ singletons, მივანიჭოთ ნალი. ესე იგი, თუ ეს პატივცემული singletonი არის ნალი, მაშინ რა გავაკეთოთ? შევქმნათ რა ვერ გავიგეთ? ხო, ა ნახოთ რა დაგუშვებს. შევქმნათ ეს singletonი, თუ ნალი არ არის, მაშინ დავაბრუნოთ პირდაპირ. ერთი წუთი. მივალთ მაქამდე. გასაგებია? ანუ მე მაქვს ახლა აგერ ერთი ცალი ობიექტი, ეს singleton ტიპის ობიექტი. ხო, ერთი ცალი ობიექტია რაღაც. და ამ ობიექტს ერთადერთხელ ვქმნი, ორჯერ არასოდეს არ ვქმნი. უკვე თუ არის შექმნილი, არ შეიძლება, ასე, 10 ცალი get instance რო დავაბრუნო, at get instance 10 ჯერ რო გამოვიძახო, სულ ერთი და იგივე ობიექტი დამბრუნდება. გასაგებია, ხო? ანუ მეტი ობიექტი ფიზიკურად არ არის. ანუ ერთადერთხელ აგერ შევქმნი, ერთადერთხელ ვიძახებ ამას, როდესაც ნალი იყო და უკვე ნალი აღარ არის და ნუ შესაძლოა მეც აღარ გამოვიძახო. ახლა კითხო, ახლა ეს get instance როგორ გამოვიძახო ეს get instance? ხო, ანუ აქ ვერანაირად ვერ გამოვიძახო, იმიტომ რომ ობიექტს ვერ ვქმნი და ეს get instance რო გამოვიძახო, ობიექტი უნდა შევქმნა და მე მის მიმართ get instance-ი გამოვიძახო, ხო? ვერ ხო, და ეს default კონსტრუქტორი გავაკეთეთ ზუსტად private. აი ეს default კონსტრუქტორია, რომელიც გავაკეთეთ private. კი, ზუსტად. აქ სხვანაირ კონსტრუქტორს რო გავუკეთებინა, მაშინ
აი ეს დეფოლტ კონსტრუქტორი? აა დეფოლტ კონსტრუქტორი ხო public დეფოლტი. What? რა გამოშოვს? ე. დეფოლტ კონსტრუქტორი public-ია. არა, დეფოლტ კონსტრუქტორი გადავტვირთეთ ჩვენ და გავხადეთ private ფაქტიურად, რა? აი ეს მაინც არ შვება თუ ხო, აი ეს არც. ხო, anyway. ხო, მუღამი არის, ხო, ესე იგი, მუღამი არა არის, ესე იგი, ამ singleton ტიპის ობიექტს ამ კლასს ვერ ვიძახებ, ახლა ამ get instance ტიპის get instance მეთოდს ვერ ვიძახებ ვერანაირად. ახლა როგორ გამოვიძახო? ხო, უნდა გავასტატიკო, ხო, სხვა საშუალება არ მაქვს, ესე იგი, ეს უნდა გავასტატიკო. არ უნდა მჭirdებოდეს, ანუ ობიექტი არ უნდა მჭirdებოდეს ამ მეთოდის გამოსასახებლად, მაგრამ ამ შემთხვევაში ეს უნდა გავასტატიკო, ესე იგი, ესეც უნდა გავასტატიკო. როგორ? არა, სტატიკი რო არ იყოს, ეს არის ინსტენს სვლადი და ამ ინსტენს სვლადის წვლომა რომ მქონდეს, ობიექტი უნდა მქონდეს ცხადია, ხო? ანუ ეს ინსტენს სვლადია, ინსტენს სვლადი ობიექტში შეგნით წერია, ობიექტის შეგნით არის და შეიძლება this უნდა არსებობდეს, ანუ ეს არის this რაღაც და ეს this არ არსებობს აქ. და ხო, ესე იგი, შესაბამისად ესეც უნდა გავასტატიკო. გავასტატიკოთ. კი ბატონო. და всё, პრინციპში ეგ არის რა. ამის შემდეგ ესე იგი, მე ასე კი არ გამოვიძახებ, ამ ასე კი არ მივიღებ ჩემ ობიექტს. არამედ მივიღებ get instance საშუალებით და აქ რამდენჯერ get instance-ს არ უნდა გამოვიძახო, სულ ერთი და იგივე ობიექტი დამიბრუნდა. ხო, ან random generator-ს კონდა ასე გაკეთებული თუ გახსოვთ. Random generator წერტილი get instance-ით ზუსტად ვიღებ. ახლა ერთი წუთით. ახლა ასეთი, ის რა ქვია, მომენტი. ახლა ძალიან მნიშვნელოვანი ესე იგი singleton class როგორ იყენებთ? ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. Singleton class ძალიან ხშირად იყენებენ არასწორად და singleton class უწოდებენ singleton pattern-ს უწოდებენ anti pattern-ს ხშირად. იმიტომ რომ ესე იგი singleton-ი არ უნდა გამოიყენოთ როგორც გლობალური state. ხო, ან ესე იგი singleton, ესე იგი მე ახლა ფაქტიურად ამ singleton-ის ობიექტზე წვდომა შემიძლია ნებისმიერი მედან რა ქვია რომელი ობიექტიდანაც არ ყველგან შემიძლია რა ესე იგი ამ singleton ტიპის ობიექტზე წვდომა ესე იგი ამ get instance ტიპის ანუ ესე იგი ამ singleton ტიპის ობიექტზე შემიძლია ნებისმიერი ადგილიდან და პრინციპში შემიძლია ეს singletonი გამოვიყენო ისე რომ რაღაც ადგილას რაღაცები ჩავწერო მე სხვა ადგილმა ის რაღაცები წაიკითხოს და ინფორმაციის გასვლისთვის გამოვიყენოს ერთი მოდულიდან მეორე მოდულში ისე რომ ანუ გასაგებია ხო ანუ რაღაც ასეთი კლასი თუ მაქვს ერთ მოდულში შემიძლია ერთ მოდულმა რაღაც ინფორმაცია ჩაწეროს, მეორე მოდულმა ინფორმაცია წაიკითხოს და ეს მოდულებს შორის კავშირი გამიხდება, რაღაც ცუდი კავშირი მექნება რა. დატესტვატიც აღარ იქნება, იმიტომ რომ მე რო ეს რაღაც ერთი მოდული ცალკე დავტესტო, ეს უნდა ეს კლასი უნდა ნახო ამ კლასში რაები ჩაიწერა და სხვა მოდულმა თუ ჩაწერა მე რაღაცა და მოკლედ states global, ეგრეთ წოდებულ global states ქმნი. ხო, ამ შემთხვევაში. ანუ ეს ამ მიზნით არ უნდა გამოვიყენოთ რა single pattern singleton pattern-ი იქნება მხოლოდ და მხოლოდ იმ მიზნით რომ მე შემეძლოს ერთ ობიექტის შექმნა რომელიც იქნება ერთადერთი ამ ტიპის სხვა მიზნით ამის გამოყენება არის anti pattern გასაგებია ხო და ესე იგი სემინარზე მეორე ამ სემინარზე და შემდეგ სემინარზე ამას მე ნახავთ ესე იგი როგორ უნდა გამოვიყენოთ ეს singleton pattern-ი მე მონასტა ბაზებსთან კომუნიკაციისთვის